მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში საკითხთა ინტერესებისთვის და მოწვევისთვის. როგორც თქვენც აღნიშნეთ, ორი წელი ჰქონდა ქვეყანას იმისთვის, რომ აღნიშნული რეკომენდაციების შესრულებაზე ეზრუნა. რეკომენდაციები არ არის იმდენად რთულად შესასრულებელი, რომ ეს ორი წელი არ ყოფილიყო საკმარისი, როგორც წესი. დიდი, მივყვეთ პუნქტობრივად, 2016 წელს რა უთხრა გრეკომ საქართველოს, რა ჰქონდა შესასრულებელი. 2016 წელს, როდესაც გრეკოს მისია ჩამოვიდა საქართველოში და შეხვდა ხელისუფლებას და სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც თქვენც აღნიშნეთ, მიიღეს 16 რეკომენდაცია. აქედან ერთი ეხებოდა სამივე უწყებას, პარლამენტს, სასამართლოს და პროკურატურას, და ქონებრივი დეკლარაციების მონიტორინგის გაუმჯობესებას ითხოვდა. ორგანიზაცია, რომელიც შესრულდა შესაბამისი ცვლილებების შესვლის შემდეგ, და დარჩა 15 რეკომენდაცია. აქედან სამი ეხებოდა პარლამენტს, და ამ სამი რეკომენდაცია დაციდან პირველი ეხებოდა საკანონმდებლო პროცესების გაუმჯობესებას და გამჭვირვალობის უზრუნველყოფას. კერძოდ, ქვეყანას უნდა შეეტანა ამდენი ხნის განმავლობაში ცვლილებები კანონმდებლობაში, რომლის მიხედვითაც გაიწერებოდა საჯარო კონსულტაციების ჩატარების წესი, საერთო წესი, რომელიც დღეს არ არსებობს, რის გამოც ზოგიერთი კანონპროექტი და საკანონმდებლო ცვლილება შეიძლება გავიდეს ისე, რომ არ გაიმართოს საჯარო კონსულტაციები, რაც ეწინააღმდეგება ჩართულობის პრინციპს, გამჭვირვალობის პრინციპს, და ეს რეკომენდაცია მოითხოვდა, რომ აღნიშნული ხარისხი გამოდის. ამიტომ ეს კიდევ ერთი იყო, რომ ეთიკის ნორმები უნდა შეემუშავებინა და ეზრუნა მათ დაცვაზე. არც ეს რეკომენდაცია იყო შესრულებული, კიდევ ერთი, რომელიც არ შესრულდა პარლამენტის პანელთან მიმართებით, რა რეკომენდაცია იყო? ეთიკის ნორმებს, რაც შეეხება ეს რეკომენდაცია, ნაწილობრივ შესრულებულად ჩათვალა, იმიტომ რომ მართალია პარლამენტმა მიიღო ეთიკის კოდექსი პარლამენტის წევრებისთვის, თუმცა ხარვეზად ჩაითვალა ის, რომ მხოლოდ კოდექსის მიღება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ პრაქტიკაში დაინერგოს ეთიკის ნორმები. არ მომხდა არც განმარტებითი ბარათის შემუშავება, არც საიმე ტრენინგების ჩატარება პარლამენტის წევრებისთვის, და არ ამუშავებულა ჯერჯერობით აღსრულების მექანიზმი. ამიტომ ეს რეკომენდაცია სრულად შესრულებულად არ ჩაითვალა. პროკურატურის ნაწილში რა რეკომენდაციები იყო, რომელიც ან შევასრულეთ, ან ნაწილობრივ შესრულებული? პროკურატურის ნაწილში 6 რეკომენდაცია მივიღეთ. აქედან ერთი რეკომენდაცია ეხებოდა, როგორც ყველას ვიცით, 2015-16 წელს გატარებულ რეფორმას, რომლის მიხედვითაც პროკურატურა გახდა შედარებით დამოუკიდებელი. მაშინ გრეკომ არ ჩათვალა ეს რეფორმა საკმარისად იმისთვის, რომ პროკურატურა მიეჩნია სრულად დამოუკიდებელ უწყებად, და ხელისუფლებას დაავალა, რომ მონიტორინგი განეხორციელებს ამ რეფორმაზე და უზრუნველყო სრული დამოუკიდებლობა პროკურატურის. 2018 წელს ძალაში შესული საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ პროკურატურა, როგორც ვიცით, გამოეყო სრულად იუსტიციას და დამოუკიდებელი უწყობა გახდა კანონის დონეზე. შესაბამისად, ეს რეკომენდაცია ჩაითვალა შესრულებულად. ასევე შესრულებულად ჩაითვალა პროკურატურაში ზემდგომი პროკურორის მიერ ქვემდგომი პროკურორისთვის მითითებების მიცემის წესთან დაკავშირებული რეკომენდაცია, თუ იქამდე წერილობითი ფორმა არ იყო სავალდებულო და დასაბუთება, რომ ზემდგომ პროკურორს ქვემდგომისთვის ჩამოერთმია საქმე და გადაეცა სხვა პროკურორისთვის, დღეს გენერალური პროკურორის ბრძანებით ეს სავალდებულოა და ეს რეკომენდაცია შესრულებულად ჩაითვალა. მაგრამ მოდით შევაჯამოთ ახლა, ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს გრეკოს რეკომენდაციებს და რა გვიქმნი
ჩვენის პრობლემა სიმცოცხლე რომ ეს რეკომენდაციები შევასრულოთ. ეს არის ნებელობითი საკითხი, იმისათვის რომ ჩვენ ქმედება შევასრულოთ და შემდეგ დახსრულებაში გადავიდეს ეს რეკომენდაციები, თუნდაც ვთქვათ წერილობით მისი შესრულების შემთხვევაში თუ აი რა პრობლემები შეიძლება შეგექმნას არ შესრულებამ და ზოგადად რა რას ეფუძნება გრეკოს რეკომენდაციები, რისი გაუმჯობესების სკენარის მიმართული. Greco, როგორც დასაწყისშივე თქვენც აღნიშნეთ, არის ევროსაბჭოს ინსტიტუტი, შესაბამისად ეფუძნება ევროსაბჭოს სტანდარტებს, არის ორი ძირითადი რეკომენდაცია კორუფციის პრევენციასთან დაკავშირებით, სისხლის სამართლის და სამოქალაქო სამართლის ორივე ევროსაბჭოს მიერ მიღებული და ეს არის ძირითადი სტანდარტები, რომელსაც ეყრდნობა ეს ორგანიზაცია. მნიშვნელოვანი არის ამ ორგანიზაციის რეკომენდაციების შესრულება, იმიტომ რომ პირველ რიგში ევროსაბჭოს ყველა ინსტიტუტი, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობაში იღებს ქვეყანას აქვს თუ არა შესრულება კორუფციის ბრძოლასთან დაკავშირებით გრეკოს რეკომენდაციები და არამხოლოდ ევროსაბჭოს ფარგლებში, არამედ ევროკავშირის ფარგლებშიც. მაგალითად, ვიზა ლიბერალიზაციის დროს, როდესაც მისია ჩამოდიოდა საქართველოში, ყოველთვის ინტერესდებოდა, ერთ-ერთი რითაც ინტერესდებოდა, იყო სწორედ გრეკოს რეკომენდაციების შესრულება. ამიტომ ეს ამ რეკომენდაციების შესრულება მნიშვნელოვანია, რაც შეეხება იმას. სავალდებულო არ არის, მაგრამ რეკომენდაცია რეკომენდაციად ვერ დარჩება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ რეკომენდაციები ქვია, სავალდებულო არის და იმ შემთხვევაში თუ პროცედურების დასრულებისას ქვეყანას კონკრეტულ რაოდენობაზე მეტი რეკომენდაცია აქვს შეუსრულებელი, უკვე ერთვება საპარლამენტო ასამბლეა ევროსაბჭოსი და უმაღლესი ხელისუფლებისგან ითხოვს როგორც წესი პასუხს ამ რეკომენდაციების შეუსრულებაზე. რა იმას რაც შეეხება თქვენს კითხვას იმასთან დაკავშირებით, რა არის მიზეზი რომ არ შესრულდეს და არის თუ არა შესრულებადი? არის შესრულებადი, იმიტომ რომ ეს არის საბაზისო სტანდარტები, რასაც გრეკო ითხოვს ქვეყნისგან და არა რაღაც ძალიან რთულად შესაძლებელი სტანდარტები. მით უმეტეს რომ ქვეყანას როგორც წესი 18 თვე ეძლევა ხოლმე ამ რეკომენდაციების შესრულებლად, რაც შესაძლებლადაც სრულიად საკმარისია. საქართველოს შემთხვევაში გახანგრძლივდა ეს პერიოდი და 2 წელი მიეცა, ამიტომ სრულად იყო შესაძლებელი რომ ეს რეკომენდაციები შესრულებულიყო, თუმცა ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს დრო შემდეგი წელიწადნახევრის განმავლობაში გამოვასწოროთ ეს მდგომარეობა და ყველა რეკომენდაცია შევასრულოთ. იმედია რომ ასეც მოხდება და გვექნება შესაძლებლობა რომ მათ შორის თქვენს ანგარიშებში უკვე შესრულებულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით ვიხილოთ მეტი დეტალი. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან და მარიამ მაისურაძე IDFI-ის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.